ყოველ პარასკევს 17 საათზე თქვენ გელით ქართული ისტორიული მეხსიერების იმ სიღრმეებში მოგზაურობა ჯერაც რომ ფეხი არავის დაუდგამს. განხილული იქნება ყველა ის საჭირბოროტო საკითხი უხსოვარი დროიდან დღემდე რომ დამოკლეს מחვილივით კიდია ჩვენი ქვეყნის თავზე. ცენტრალური ადგილი დაეთმობა კულტურის როლს ქართველთა ცხოვრებაში. ჩვენ დღის სინათლეზე გამოვიტანთ ისეთ ფაქტებს, რომელიც დღემდე ბნელით იყო მოცული. ტარიელ დათიაშვილის საავტორო გადაცემა მესამე ივერია რადიო ძველი ქალაქის ეთერში. მოგესალმებით, ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემას და ნელ-ნელა გადავდივართ რაციოს საზღვრებში. შესაბამისად პრობლემა ხდება რთული და უკიდურესად სპეკულატიური. ამბავს გაგებით უნდა მოვეკითხოთ. რთულია საკითხი, მაგრამ რთულია ცხოვრებაც. მე შევეცდები რამდენადაც შესაძლებელი იქნება გავამარტივო, არ დავტვირთო ენა ტერმინები ჩვენებურად ქართულად ვიტყვი სათქმელს. მაგრამ ისეც ვერ გავამარტივებ საკითხს, რომ საბოლოოდ მასხარაობად გადაიქცეს და ამისთვის წინასწარ ბოდიშს გიხდით. სიღრმეში უნდა ჩავიდეთ, მაგრამ ისე უნდა გავაკეთოთ ეს, ვითომ არ ჩავსულვართ. როგორც პავლე მოციქული ამბობს, რა თქმა უნდა ეს უნდა გავაკეთოთ ევროპულად, რადგან ამას როვნებაში თუ არ შედი, გარედან ვერც დაინახავ, ვერც გაიგებ, მაგრამ ბოლომდეც არ უნდა შეხვიდე შიგნიდან. ამ შემთხვევაში გარედან მაყურებელი გაქრება. მართლმადიდებლობას ორთავერთნაირად ჭირდება, თვალიც და გონებაც. თლად ისე ღრმადაც არ უნდა შევიდეთ თემაში, რომ კათოლიკები გავხდეთ. არა, ისე უნდა შევიდეთ კათოლიკურ სწავლებაში, რომ მართლმადიდებლები დავრჩეთ, როგორც იოანე დამასკელი ამბობს, მართლმადიდებლობა ისეთი რამაა, რაც ყველაფერში გადადის, მაგრამ არაფერში აღირევა. იოანე ბატონიშვილი ამას ერთდროულად ევროპელად და აზიელად ყოფნას ეძახის, კლასიკურად რუსთველურად. ამ ლაბირინთში იოანე ბატონიშვილი ჩვენი განუყრელი თანამგზავრი იქნება. თავდაპირველად ევროპული აზროვნება ფუნდამენტურად განსხვავებული იყო ქართულისაგან. ის სიღრმეს უკავშირებს სირთულეს. რაც უფრო რთულია საკითხი, მით უფრო ღრმაა ის. ამიტომ მსჯელობა ყოველთვის სპეკულატურია მასთან. უსაშველოდ ეჭვიანია ეს აზროვნება, ეჭვის სქოლასტიკიდან მოყვება. დეტალურად უნდა აღწეროს საგანი, რაც უფრო სპეკულატურია ლოგიკა, რაც უფრო რთულად გასაგებია საკითხი, მით უფრო რეალური და ჭეშმარიტია სურათი. ეს კი შესაბამისად ამრავლებს წინააღმდეგობებს, ამრავლებს, რადგან მისი მთავარი იარაღის ლოგიკის ერთ-ერთი დანიშნულება ზუსტად წინააღმდეგობის პოვნა და აღმოფხრა. მათთვის ჭეშმარიტება არის სისტემა, რომელშიც არ არსებობს წინააღმდეგობა. რასაც ეძებ, ის მრავლდება, ცნობილი ამბავია. ასე არა მარტო აზროვნების ისტორიაში, არამედ ცხოვრებაშიც. კარგს ეძებ, კარგი მრავლდება, ცუდს ეძებ, ცუდი. არ აქვს მნიშვნელობა იმას, რა მიზეზით ეძებ ბოროტებას. გასაგებია შენეძებ მას, იმიტომ რომ შეებრძოლო, გაანადგურო, აკეთებ კიდეც ამას, მაგრამ მაინც დაიმახსოვრეთ. ამ დროს ცუდი უფრო მრავლდება, რადგან შენი წარმატება უფრო და უფრო გლობალურ სიდის სამყაროს ამრავლებს საგნებს, წვრილმონებს, დეტალებს, რომელთა უკანაც უყვარს დამალვა ეშმაკს. ნებისმიერი აზრი ბადებს საპირისპირო აზრს, როგორც სპინოზა ამბობს, ნებისმიერი განსაზღვრება რაღაცის უარყოფა, ის კიდე საპირისპირო საჩეს და ასე დაუსრულებლად. გარდა გავიწყდეთ, მათ ყველას ჭეშმარიტებაზე ჰქონდათ პრეტენზია. ამ სწავლებას სულხან საბა დაუპირისპირდა ადამიანურ ურთიერთობებში, მორალში, ხურმეცნიერებაში, პირიქით შეიყვარა და მშვენივრადაც გამოიყენა. ქართველებმა რუსთველისგან იცოდნენ, რომ რწმენა და ცოდნა ერთმანეთისგან რა თქმა უნდა განსხვავდებიან, მაგრამ მაინც სულ ერთად არიან. საერთოდ ამ თემის გამცობა იმიტომ გადავწყვიტე, რომ უაღრესად მნიშვნელოვანი საკითხია ნებისმიერი საგანმანათლებლო სისტემისთვის და მეც მას ქართულ სკოლასთან მიმართებაში განვიხილავ, რომლის აქილევსის ქუსლიც დღეს ზუსტად ინტელექტია. ბევრია დღეს საუბარი განათლების რეფორმაზე, რომელიც სინამდვილეში არანაირ რეფორმას არ წარმოადგენს, რადგან მოიცავს მხოლოდ სტრუქტურულ ცვლილებებს, რაც ემსახურება ამ ეგრეთ წოდებული რეფორმატორების პოლიტიკურ მიზნებს და არ ეხება შინაარსს. სკოლა ჩვენი საზოგადოების მთავარი დასაყრდენი და მამოძრავებელია, რომლის მთავარი მიზანიც არის ადამიანის აღზრდა, რაც დამოკიდებულია იმაზე, თუ როგორი ქვეყნის აშენება გინდა. მაგალითად ავიღოთ რობინზონ კრუზო. ჩემი საყვარელი შედარება, ზუსტად იმ ეპოქის საკულტო ფიგურაა, რომელსაც ჩემი საავტორო გადაცემა ეძღვნება. ევროპელებმა მთელი მსოფლიოს ათვისება დაისახეს მიზნად, გაავსეს ოკეანეები გემებით და აი ადამიანს რომ კონტინენტების გადალახვა და ამ გზაზე მრავალი ხიფათის დაძლევა უხდებოდა, ევროპულმა სკოლამ თქვა, მე უნდა აღზარდო ადამიანი, რომელიც ამ განსაცდელს გაუმკლავდება. ისეთი კაცი მჭირდება მარტო რო აღმოჩნდეს უკაცრიელ კუნძულზე შიშველი ხელებით, კაც ბუნებრივ პირობებში, მარტო კი არ უნდა გადარჩეს, იქ ცივილიზაცია უნდა ააშენოს და კაცი ჭამია ჯელტვენად აქციოს. მოიხედეთ ბატონებო, ირგვლივ გადახედეთ მთელ საკაცობრიო ცივილიზაციას. ეს ყველაფერი რობინზონ კრუზოების აშენებულია.
ანუ პიროვნების აღზრდას ჭირდება ორი რამის მხარი ცოდნა. როგორ ქვეყანას აშენებ და როგორი ადამიანი აშენებს ასეთ ქვეყანას. ჩვენი რეფორმატორები კი ამ საკითხზე ჯერ ჩამოყალიბებულნი არ არიან. თუმცა უკეთესობის იმედი არ უნდა დავკარგოთ. ბოლომდე უნდა ვიბრძოლოთ უკეთეს მომავლისთვის, რომლის ფუნდამენტიც ზუსტად განათლებაზეა დამოკიდებული ყველაფერი უკლებლივ. განმოგძოთ თხრობა. იბერიელები ფიქრობდნენ, რადგან განმანათლებლობა ქრისტიანებს მოაქვთ, ისიც ქრისტიანობაა. იესო მოსაზრო რწმენისთვის სამყაროს საიდუმლოებები გაუმხილა ევროპელებსო. დაახლოებით ასე ფიქრობდნენ იბერიელები და ეს მართლაც ასე იყო. რაციონალიზმსა და კათოლიციზმს ერთი საფუძველი, ერთი მამოძრავებელი ჰქონდათ. მისწრაფება ჭეშმარიტებისკენ. ისინი ერთი მექანიზმის სხვადასხვა ნაწილები არიან, თანაბრად მნიშვნელოვანი ერთმანეთისთვის. ამიტომ ისინი მართალია ებრძოდნენ ერთმანეთს, კათოლიკები ცეცხლს ეწვავდნენ მეცნიერებს, მაგრამ ებრძოდნენ ერთმანეთს ჭეშმარიტებაზე მონოპოლიისთვის, რაც პოლიტიკურ ველზე მიმდინარეობდა. ანუ მარტივად რომ თქვათ, რომ არ დამდგარიყო საკითხი, რომელია ჩვენ შორის პირველი, რომელმა უნდა მარტოს სამყარო, რომლის ჭკუაზე უნდა იაროს ყველამ, მათ შორის კონფლიქტი არ იარსებებდა. საწყისის საკითხი არასოდეს არანაირ კონფლიქტს გამოიწვევდა ამ ქვეყნად ამ უკანასკნელის გარკვევაზე, რომ არ იყოს დამოკიდებული, ვის ხელში უნდა იყოს ძალაუფლება, როგორ უნდა მართოს მან და ასე შემდეგ. როდესაც ვამბობთ, ყველაფერი მომდინარეობს ერთი ღმერთიდანო, თავისთავად იმას ვამბობთ, რომ ძალაუფლება უნდა ეჭიროს ერთ პირს, ის უნდა იყოს გამგებელიც, მეტყალყურეს და მოსამართლეც, რასაც პოლიტიკის ენაზე აბსოლუტიზმი ქვია. ცოდნისა და რწმენის მიმართების საკითხი ყოველთვის აქტუალური იყო. თავდაპირველად ცოდნა უკავშირდებოდა გამოცდილებას და აღზრდას. ძველი ბერძნები ამბობდნენ, სიმამაცეც კი ისწავლებაო. მაგრამ მერე პლატონმა თქვა, რომ გამოცდილების გარდა არის კიდევ რაღაც თვითონ ადამიანში თანდაყოლილი, რომელიც სამქვეყნიური გამოცდილების მიღმა, მისტიური ბუნებისაო. ამან საყოველთაო აკადემიზმში შემოიტანა ინტელექტის ფენომენი. სხვათა შორის სოკრატე გაასამართლეს ათენის მოქალაქის ანიტის სარჩელის გამო. ამ ადამიანს სოკრატე ერთ-ერთი შეხვედრისას თბილად მიესალმა, შეაქო მისი აღზრდა, ზრდილობა, ოჯახი, მაგრამ მერე შეყვნენ საუბარს, სადაც სოკრატემ თავისი იდეები სამყარო გადმოალაგა და დაიწყო მტკიცება, ცოდნის გადაცემა შეუძლებელიაო. შეუძლებელია შენი სიბრძნეს ნეკეთილობა მამაშენს ჩაედო შენში, ეს შენი თანდაყოლილი განძია, იდეალური სამყაროდან გამოყოლილი და შენს მიერვე საკუთარ თავში აღმოჩენილი ამტკიცებდა, რაც ანიტმა შეურაცხყოფად მიიღო და თვალთმაგწოვრისთვის უჩივლა სოკრატეს. ამ საკითხმა სასამართლოში თანდათან მთელი საკაცობრიო სადგევარი მიიღო და საბოლოოდ სოკრატე უღმრთობაში და ახალგაზრდობის გახსნაში დაადანაშაულეს. აქედან მოყოლებული ამ საკითხზე დავა არ ჩამცხრალა. კათოლიკური სქოლასტიკა აღიარებს იმ ცოდნის ერთადერთობას, რომელიც არ არის დამოკიდებული გამოცდილებას და მომდინარეობს ღმერთის სიტყვისგან, რადგან მხოლოდ ამ უკანასკნელს აქვს აბსოლუტური სიზუსტე. უნდა ვიცოდეთ, რომ ძველი კათოლიკისთვის რწმენა არის ზუსტი ცოდნა. ეხმობა არისტოტელეს, ვისთვისაც ღმერთი ინტელექტუალური მოღვაწეობა, ანუ როდესაც შენ ზუსტად იცი, რომ ეს ასია და არა სხვანაირად, ეგ არ რწმენა, ზუსტად იცი საქმის ვითარება და ამ ცოდნის გწამს. რა თქმა უნდა, გამოცდილება სქოლასტიკა არათუ აღიარებს, არამედ მთლიანად მასია დამყარებული, მაგრამ ის აღიარებს მხოლოდ ჭეშმარიტ ცოდნას და შესაბამისად, მხოლოდ საკუთარი ზუსტი ცოდნის გამოცდილებას, საკუთარ სქოლასტიკურ გამოცდილებას. ცოდნის ისტორიას ის იქედან იწყებს, საიდანაც თვითონ იწყებს ცოდნაზე ლაპარაკს. შესაბამისად, სქოლასტიკა მთლიანად დამყარებული აკადემიზმზე, მაგრამ სრულფასოვანი განათლება აკადემიზმისა და ინტელექტის ერთობლივი მოღვაწეობაა. მათ ერთმანეთი ჭირდებათ. ვერც ერთი მხარე დამოუკიდებლად სრულფასოვან ცოდნას ვერ ქმნის. აკადემიური ცოდნა ინტელექტუალური წარმოების, პროგრესის ბაზისია. ორთავე ერთად კი სამყაროს მოაზრების ინსტრუმენტი. დღეს ჩვენ სკოლას აკლია ინტელექტუალური მხარე და ხელმძღვანელობს მხოლოდ აკადემიზმით. დავაზუსტებ. აკადემიური ცოდნა იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ადამიანებმა შევიძინეთ გარკვეული გამოცდილება ისტორიის მანძილზე, რაღაც აღმოვაჩინეთ, რაღაც შევქმნით, რაღაც მოხდა, რაღაც მოვახდინეთ. რაღაც საკუთარ თავში ვიპოვეთ, რაღაც თავში დაგვეცა. ეს ყველაფერი აღნუსყული გვაქვს წიგნებში და გადავცემთ მომავალ თაობას. ხოლო ინტელექტუალური ცოდნა არსად არ წერია, ის ხდება ახლა ჩვენ საუბარში. ამ საუბარში რაღაც ახალი თუ არ გაიგეთ, ან ახლებურად თუ არ გაიგეთ ძველი, ის ინტელექტუალური ცოდნა არ არის. ანუ აკადემიზმი არის მასალა, რომლის ბაზაზეც ინტელექტი ქმნის ახალს. ამიტომ არის აუცილებელი განათლებისთვის ამ ორი საფუძვლის განვითარება. სხვანაირად ცოდნა ვერ იქნება სრულყოფილი, დრო არ ჩაირთვება, წინ ვერ წავალთ, სკოლა ვერ გახდება პროგრესის ინსპირატორი. არადა სკოლა, როგორც ვთქვით, რაციონალისტური დაწესებულებაა და მისი უმთავრესი ფუნქცია ზუსტად საზოგადოების პროგრესირებაა ყველა მიმართულებით.
ჩვენ სკოლებში დღემდე მხოლოდ აკადემიური სწავლება მიმდინარეობს. არის მცდელობა ინტელექტუალური მოღვაწეობის დანერგვის, მაგრამ არ ხერხდება, რადგან სწორად არ არის გაგებული მსჯელობის ფუნქცია. ხშირ შემთხვევაში მსჯელობა გაგებულია როგორც წინასწარვე, გაწერილი დასკვნის ინტერპრეტირება. ეს კი აკადემიაში ჩარჩენა და პროპაგანდის მსახურებაში ბავშვების წრთვნაა, მეტი არაფერი. ასე ისინი მხოლოდ ნებისმიერი დაკვეთის გამართლებას, უпростоრად გაправებას სწავლობენ. ყოველ შემთხვევაში პოლიტიკური კონიუნქტურა მათ ამაში იყენებს, არათუ იყენებს მათზე დგას. რა თქმა უნდა, ინტერპრეტირება მნიშვნელოვანი ფუნქციაა განათლების, მაგრამ ის მაინც სხვა რამაა, ის უფრო გადმოცემის ხელოვნებაა, რასაც ძველად რიტორიკას ეძახდნენ. ჩვენ კი აზროვნებაზე ვლაპარაკობთ, რაც სრულიად სხვა რამაა. უნდა ვიცოდეთ, რომ ინტელექტუალური მსჯელობის დაწყებამდე ყველაფერი უნდა იყოს უცნობი, ეს აქსიომა, რაც უღრან ტყეში უშიშრად ხელის ცეცებით შეხრასკავს და ბავშვებს უპირველესად ეს სიმამაცე უნდა ვასწავლოთ. თავისუფალი აზროვნება ზუსტად სიმამაცე და პატიოსნება ის ბნელში პოულობს ნათელს. აკადემიური სწავლება ჩვენში განვითარდა საბჭოეთის დროს. მაშინდელი სკოლა მთლიანად აკადემიური იყო. რადგან ის ზრდიდა საბჭოთა ადამიანს, რასაც აძლევს ზუსტად იმას, რომ გიბრუნებს. იდეოლოგიურ სისტემაში წინასწარ იყო გაწერილი მიზანი და სამოქმედო გეგმა. ამიტომ მას ჭირდებოდა მხოლოდ ადამიანის შემსრულებელი. იქ მითითებებს მხოლოდ ლენინი იძლეოდა, რომელსაც პოლიტბიურო ახმიანებდა, დანარჩენები კი შრომობდით იმისთვის, რომ ლენინის იდეები განხორციელებული. ტოტალიტარიზმის ხელში აკადემიური სწავლება პროპაგანდის ნაწილია, რომელსაც არაფერში ჭირდება ინტელექტუალური მოღვაწეობა, არც ინტერპრეტირება სხვათა შორის და მით უმეტეს პიროვნული ინიციატივა. დღეს კი თავისუფალ საზოგადოებას ვაშენებთ და ზუსტად ინიციატივიანი პიროვნებები გვჭირდება, რომლებიც პასუხისმგებლობას იკისრებენ საკუთარ თავზე და გარემოზე, ქვეყანაზე, მაგრამ ასეთი პიროვნებების აღზრდას მასიურად ვერ ვახერხებთ და ეს ჩვენი დემოკრატიის ყველაზე დიდი სისუსტეა. იგივე პრინციპით განვითარდა შემეცნებასთან დაკავშირებული პროცესი ევროპაში, რამაც შუა სკოლა, როგორც აზროვნების რაციონალისტური სამჭერლო, მიაქცეთ ყურადღება. სკოლასტიკური ღმერთი შემეცნებადია. ოღონდ უნდა იაზროვნოს სწორად. სწორი აზროვნების ინსტრუქცია მოცემულია წიგნებში, რომელსაც უნდა მიყვე ნაბიჯ-ნაბიჯ თანმიმდევრულად. მოკლედ, ზუსტად ისე უნდა მოიქცე, როგორც ამ წიგნებში წერია და ამიტომაცაა სკოლასტიკური განათლება პინწმინდა და აკადემიური. რამდენადაც თანმიმდევრობა ამ აზროვნების მთავარი იარაღია, კათოლიკური აზროვნება დროზეა დამოკიდებული. ის უნდა გამუდმებით პროგრესირებდეს, მაგრამ ამ ცოდნის საზღვრები შეზღუდული აქვს სკოლასტიკას, რადგან ინტელექტის თვალი მიმართულია საწესებისკენ, სამყაროსკენ და ღმერთისკენ. რომის წმინდა ეკლესიას კი ამ საკითხებში პროგრესირება არაფერში ჭირდებოდა. ამიტომ ის მთლიანად კონცენტრირდა ძალაუფლებაზე მარტივ ფორმულით, რაც უფრო მზარდია ძალაუფლება, ანუ ეკლესიის გავლენა ადამიანებზე, მით უფრო ჭეშმარიტია მისი სიტყვა, მით უფრო ზუსტია რწმენა. მიუხედავად ამისა, სკოლასტიკამ მაინც წარმოშვა სამყაროზე და ღმერთზე დაკვირვების მოყვარულები, გაზარდა ეჭვია მიმართულებით და ეს ბუნებრივიცაა. ცხელი შოთი ხომ დანახვისთანავე ჭყინტი ყველს გვახსენებს. ასეთი განუყოფელია აკადემიზმი და ინტელექტი. ერთს რომ ჩართავ, იქვე მეორეც ირთვება. თუ ორთავი ერთად არ გჭირდება, ერთადერთი გზა არასასრულელი ნაწილის ძალით ჩახშობა, დაპატიმრება, დაშინება, დახრეტა და ასე შემდეგ. მაგრამ გამორთვით ვერ გამორთავ, რადგან ამ შემთხვევაში ორივე გამოირთვება. ასეც მოხდა, ძალიან მარტივად აგეხსნით. საერთოდ როგორც თქვით, არისტოტელური წინსვლის საფუძველი არის მიზანი. მიზანია მიზეზი. თუ არსებობს მიზანი, წინსვლა გარანტირებულია. ისაა უძრავი მამოძრავებელი. მაგრამ სკოლასტიკისთვის თვითონ მიზანია მთავარი. მიზანს ემსახურება მსჯელობა. ამ მიზნიდან გადახვევა არ შეიძლება. იმ წერტილში უნდა მოხვდე უსიკვდილოდ, რომელიც წინასწარ გაქვს მონიშნული. პროპაგანდის საფუძველიც ესაა. ინტელექტისთვის კი მიზანი არის მსჯელობის, აზროვნების ჩამთველი მექანიზმი. ამას ჰიპოთეზას ეძახიან. შენ იწყებს სვლას მიზნისკენ, მაგრამ პანაცი არ არის, მაინდა-მაინც წინასწარ მონიშნულ წერტილში მოხვდე. მსჯელობა დამოუკიდებელი კატეგორია, მას თავისი წესები აქვს და მან შეიძლება სხვადასხვამდე მიგიყვანოს და სადაც მიხვალ, ის იქნება ჭეშმარიტება. დონ კიხოტში არის ერთი მხატვარი, რომ ეკითხებიან რას ხატაო, პასუხობს რაც გამოვაო. დიახ, ეს რაც გამოვა არის ინტელექტუალური პროგრესის საფუძველი, რაც დიდ ადგილს იჭერს მეორე მსოფლიო ომის შემდგომ ფილოსოფიაში. და აქ იზრდება პლატონის მნიშვნელობა, სადაც მამოძრავებელი არა მიზანი, არამედ ნება, პლატონისთვის ცოდნა ნება. და ესაა თვითონ აზროვნების პროცესში ყოფნის ნება. უღრან ტყეში ხელის ცეცებით შესვლაში ზუსტად ეს ნება ვიგულისმენ. ერთი სიტყვით სკოლასტიკური წესრიგი დროზეა დამოკიდებული. მას მიღწევა ჭირდება.
დრო კი მხოლოდ აკადემიური ცოდნის მიღებით ინტელექტუალური მოღვაწეობის გარეშე არ მოძრაობს. ინტელექტს კი დევნი, რადგან ის პოლიტიკურადაა სახიფათო, ეს ძალიან გავს კრონოსის მიერ საკუთარი შვილების ყლაპვას. ანუ დრო არსებობს, რია უჩენს კრონოს შვილებს, მაგრამ დრო წინ ვერ მიდის, რადგან კრონოსი ამ შვილებს ყლაპავს, ეშინია, ძალაუფლება არ წაართვა, ამიტომ არ პროგრესირებს. კრონოსის მამა ურანოსი გამუდმებით ზემოდან აწვა გეას. სულ სექსით იყო დაკავებული. გეას მუცელში ისახებოდნენ შვილები, მაგრამ ურანოსი მათ მუცლიდან ამოსვლის დღის სინახეს ხილვის საშუალებას არ აძლევდა. აქ დრო არ არსებობს, არის მხოლოდ მისი პოტენცია, როგორც არისტოტელე იტყოდა. კრონოსის შვილები კი იბადებიან, მაგრამ ვერ ცოცხლობენ, მამა ყლაპავს, მათ ანადგურებს, ასე იქცევა ძალაუფლება. დრო არის, მაგრამ ის ერთ ადგილს ტკეპნის, წინ ვერ მიდის, არ პროგრესირებს. სკოლასტიკაც საბჭოური სკოლასავით მორჩილსულებს ამზადებდა, შემსრულებელს, რომელიც საიკითხავს და გაიმეორებს, ეტყვი და შეასრულებს. ასეთ ადამიანს აწარმოებდა და ერტყმებოდა მაშინდელი ოლიგარქიული წყობა. ინტელექტუალური ცოდნა კი თავისუფალი აზროვნების პროდუქტია. მისი არეალი არ უნდა იყოს შეზღუდული. მას ყველაფერზე უნდა კონდეს წვდომა, სხვაგარად არც ჭეშმარიტება იქნება, არც პროგრესი, ამიტომ ასეთ პიროვნებას შესაბამისი თავისუფალი პოლიტიკური გარემო ჭირდება. მაგრამ იმის მაგივრად, რომ თანამშრომლად პოლიტიკის გამო მათ დაიწყეს ერთმანეთთან ბრძოლა, ჩხუბობდნენ იმაზე, თუ ვის უნდა ემართა წესრიგი. ერთი ამბობდა პურია ყველაფერი ამ ქვეყნადო, მეორე იძახდა ყველი თუ მაქვს ბლომად პური რაში მჭირდებაო და დიდი ხნის განმავლობაში დასავლეთმა პური და ყველი ერთად ვერ ჭამა. აკადემია აღმოჩნდა ჯოხი ინტელექტუალურ ბორბალში. თავისუფალ მოაზროვნეს ტირანია დევნიდა, არ აძლევდა არსებობის საშუალებას. ამ უკანასკნელმაც ის როგორც წმენა სიმნელესთან გააიგო და საბოლოოდ საკუთარი ტირანია შექმნა, საკუთარი ტიფონი მსოფლიო იმპერიალიზმის სახით, გაცილებით ძლევამოსილი და სასტიკი. ამან პროგრესი კი გამოიწვია საკაცობრიო ისტორიაში, მაგრამ ამავე დროს უდიდესი ნგრევებიც მოიტანა, რაც უფრო მასშტაბური გახდა პროგრესი, მით უფრო დამანგრეველი იყო მისი ეფექტი. მხოლოდ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ დაიწყო სრულფასოვანი განათლებისთვის სასარგებლო პოლიტიკური გარემოს შექმნისთვის ზრუნვა. თუკი როდესმე მართლაც სრულფასოვანი განათლების სისტემის აგებას გადავწყვეტთ, ეს გარემოება აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ. მესამით დავასრულოთ მომავალ შეხვედრამდე. ყოველ პარასკევს 17 საათზე თქვენ გელით ქართული ისტორიული მეხსიერების იმ სიღრმეებში მოგზაურობა, ჯერაც რომ ფეხი არავის დაუდგამს. განხილული იქნება ყველა ის საჭირბოროტო საკითხი, უხსოვარი დროიდან დღემდე რომ დამოკლეს מחვილივით კიდია ჩვენი ქვეყნის თავზე. ცენტრალური ადგილი დაეთმობა კულტურის როლს ქართველთა ცხოვრებაში. ჩვენ დღის სინათლეზე გამოვიტანთ ისეთ ფაქტებს, რომელიც დღემდე ბნელით იყო მოცული. ტარიელ დათიაშვილის საავტორო გადაცემა მესამე ივერია, რადიო ძველი ქალაქის ეთერში.